დილის 9 საათსა და 2 წუთზე ოკლაჰომას ეროვნულ მემორიალთან ყოფილ ალფრედ მურაჰის სახელობის ფედერალურ შენობაში სიჩუმეს ამოვარდა. ამავე ადგილას 15 წლის წინ თიმოთი მაქვეის მიერ სატვირთო მანქანით მიტანილმა ბომბმა 168 ადამიანი, მათ შორის 19 ბავშვი იმსხვერპლა. გოვიერთა შორის იყვნენ გარდაცვლილთა ოჯახის წევრები და იმ დღეს გადარჩენილებიც. დაღუპულთა ხსოვნას პატივი ამერიკის შინაგანი უშიშროების მდივანმა ჯანეტ ნაპოლიტანომ მიაგო. ჩვენ განვაგრძობთ იმ ძალადობრივ იდეოლოგიასთან ომს, რომელსაც მსგავს ტერორისტულ აქტებამდე მივყავართ, იმისათვის, რომ საზოგადოებაში ეს ხალხი ამოვიცნოთ და მათ წინააღმდეგ გავერთიანდეთ. ოკლაჰომას ტრაგედიის წლისთავი ანტისამთავრობო მოძრაობის გააქტიურებას ემთხვევა, რაც ამერიკელი სამართალდამცველებისთვის დიდ პრობლემას წარმოადგენს. ეს მზარდი მოძრაობაა. მარკ ბოდოკი ალაბამაში იურიდიულ ცენტრში ინფორმაციის დეპარტამენტის დირექტორია. ცენტრი ქვეყნის გარშემო პოტენციურად საშიშ ორგანიზაციებს აკვირდება. ბოლო წლების მანძილზე ბევრი ანტისამთავრობო პატრიოტული ორგანიზაცია აღმოაჩინეთ. ჩვენ ეს ჯგუფები დავითვალეთ და 244%-მდე ზრდას წავაწყდით, რაც 373 ახალ ჯგუფს ნიშნავს. ექსპერტთა განცხადებით, მიჩიგანში ჰუტარის მილიციის 5 წევრის დაკავება ახლანდელ საფრთხეს ამძაფრებს. სამართალდამცველების ინფორმაციით, ისინი ადგილობრივი პოლიციელების მოკვლას გეგმავდნენ. ეს ის ხალხია, ვისაც პოლიციელების მოკვლა იმიტომ სურდა, რომ ასობით დანარჩენი დასაფლავებაზე მისულიყო და იქ დამონტაჟებული ნაღმი ყველა სიცოცხლეს გამოესალმებინა. ის რომ ექსტრემისტებს ასაფეთქებელ საშუალებებთან და იარაღთან გზახსნილი აქვთ ძალადობასთან ბრძოლის ბრეილის კომპანიის საკანონმდებლო დეპარტამენტის დირექტორ ჩად რამსის აშფოთეს. იარაღზე აკრძალვის პერიოდმა გადაიარა. მათ შეუძლია შეეაღდნენ კალაშნიკოვის უზის ტიპის და ნებისმიერ სხვა ტიპის საშიში იარაღით, რომელიც ჩვენს ფანტაზიასაც კიცდება. მარკ ბოდოკი ამბობს, რომ მილიციის ყველა წევრი ძალადობასთან მთავრობის შეცვლის სურვილს არ ქადაგებს, მისი თქმით.